მოგესალმებით, პატრონებო. დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა გახლავთ დავით აღმაშენებლის მოღვაწეობა იმ უდიდესი მეფისა, რომელიც საქართველოს მე-12 საუკუნის პირველ მეოთხედში მოევლინა, უპირველეს მე-16 საუკუნის ვიწურულსა და პირველ მეოთხედში და ქვეყნის ეკონომიკა, პოლიტიკა, განათლება, კულტურა, ყველა დარგი უმაღლეს დონეზე აიყვანა. ეს არის 1099 წელი, როდესაც გიორგი მეორე საქართველოს მეფე გადადგა, როგორც ჩანს, და მიეხმარა კიდეც ამ ნაბიჯის გადადგმაში მას. იგი გადადის გეგუთის რეზიდენციაში, იტოვებს მეფე-მეფის ტიტულს და იქ განაგრძობს თავის ცხოვრებას, ხასუსარ ცხოვრებას, გადაღარა მოღვაწეობას, იმიტომ რომ მას შემდეგ, რაც მისი შვილი დავით მეოთხე აღმაშენებელი ჩამოდგა სახელმწიფო სათავეში, იგი იყო სრულიად დამოუკიდებელი. მართალია, კონსულტანტები მას ჰყავდა, მრჩევლები ჰყავდა, მაგრამ საქმეებში უშუალოდ არავინ ჩარეულა. 16 წლის დავით აღმაშენებელი 1099 წელს გამეფდა. ისტორიკოსი დავით აღმაშენებლის აღფრთოვანებით წერს, რომ ვითარცა მზე ისე მოევლინა ქვეყანას, იგი წერს და ეს იყო 78 შთამომავალი დიდი დავით წინასწარმეტყველისა და ასეთივე დიდი დავითიო. დავით წინასწარმეტყველთა ნათესაობა საერთოდ ბაგრატიონებს გასდევს ზოლად, იმიტომ რომ ამით ისინი ასაბუთებდნენ ბაგრატიონთა გვარის სამეფო დინასტიისა ყოფნის საუცილებლობას. მართლაც ბაგრატიონები ჩნდებიან ჩვენთან მეორე საუკუნეში, პოლიტიკურ სარბიელზე გამოდიან მე-6 საუკუნიდან ისინი, აქტიურ პოლიტიკურ სარბიელზე. 888 წლიდან უკვე ჩვენ გვყავს ქართველთა მეფე ადარნასე, ხოლო ფეოდალური საქართველო პრაქტიკულად იწყებს გაერთიანებას 10 საუკუნის ვიწურულსა და 11 საუკუნის დასაწყისში. აქ გვყავს ბაგრატ მესამე პირველი მეფე და ისიც ბაგრატიონი აგრძელებს თავის მოღვაწეობას. მაგრამ საინტერესო გახლავთ ის, რომ საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, ყოველ შემთხვევაში საკმაოდ ისეთი იშვიათი ქვეყანა, სადაც ერთი და იგივე დინასტია მეფობდა, დაწყებული დასაწყისიდან მეფობისა, ვიდრე საქართველოში კონკრეტულად მე-19 საუკუნის 10-იან წლებამდე. მოგეხსენებათ, რომ 1801 წელს მოხდა რუსეთის ანექსირება, მოახდინა რუსეთმა საქართველოში და მაშინ მეფობა ქართლ-კახეთისა დაიკარგა, გიორგი მე-12 გახდა მეფე, ხოლო 1810 წელს იმერეთის მეფე სოლომონიც იძულებული გახდა ტახტი დაეტოვებინა, იგი საგანგებოდ დააპატიმრეს და შემდეგ ერთი სიტყვით აი აქ აქამდე მოკიდებული ბაგრატიონები ბატონობდნენ. ესე იგი, არის მე-12 საუკუნის ბოლო 10 წელი უმძიმეს მდგომარეობაში მყოფი საქართველო. ეს არის დიდი თურქობის შემდგომი პერიოდი. ქვეყანა არის დაშლილი, ქვეყანა არის დაქუცმაცებული და ამასთან არის უმძიმეს მდგომარეობაში გლეხობა. გათხიზული არიან მთაში ისინი, იმიტომ რომ ბარში ყოფებს ძალიან ძიმე მდგომარეობაში ამყოფებდნენ სელჩუკები. და აი დავით აღმაშენებლის წინაშე დადგა აღმოცანა, რომ უპირველეს ყოვლისა მას როგორმე უნდა ჩამოეყვანა მთაში გახიზნული მოსახლეობა და მათგან გარკვეული ბაზა შეექმნა ქვეყნის მომავალი სამოქმედო საქმიანობისა, პირველ რიგში ეკონომიკის აღორძინების დაწყებისა და შემდეგ სხვა პრობლემებისა. და ხდება ისე, რომ დავით აღმაშენებელი იკრებს თავის ერთგულ რაზმებს და იწყებს წერტილოვან დარტყმებს სელჩუკებზე და საკმაოდ დიდ წარმატებასაც აღწევს. იქამდე რომ ხალხს, გახიზნულ ხალხს უბრუნებს რწმენას იგი და ამ რწმენას აბრუნებული ხალხი ჩამოდის ბარად და საქმეს ძველთავის დამოსახლარზე და აგრძელებენ თავიანთ საქმიანობას.
ეხლა ეს ერთი უდიდესი და კეთილი საქმე იყო დავით აღმაშენებელისა, რომელიც მან გააკეთა, მაგრამ ეს არის პერიოდი, მოგეხსენება თეოდალური ხანა, როდესაც შინაკლასობრივ ბრძოლებს აქვს ძალიან დიდი ფართო გზა მისებული. იქამდე რომ საქართველოს ყველა მეფეს ებრძოდა გარკვეული ფეოდალები. განსაკუთრებით გამოირჩეოდა ბაღვაშების გვარი ამ ბრძოლაში. დაწყებული ბაგრატ მესამედან, გიორგი პირველს, ბაგრატ მეოთხეს, გიორგი მეორეს, ესე იგი მთელი ბაღვაშთა სხვადასხვა შთამომავალი ებრძოდა. ვერცერთმა მეფემ ვერ მოახერხა ის, რომ ბაღვაშების ეს ბრძოლა, ეს წინააღმდეგობა შეეშელებინა. აი დავით აღმაშენებელი გახლავთ პირველი პიროვნება, რომელმაც შეძლო ის, რომ მოეწვია თავისთან გაორგულებული ლიპარით ბაღვაში. ეს არის 1092 წელი და ფაქტობრივად იგი დააპატიმრა, მაგრამ ლიპარიტმა შეფისა მას და ერთგულების ფიცივისა მას. ამიტომ დავითმა ირწმურა ის და თანაც საკმაოდ მალე გაათავისუფლა. მაგრამ ეს ვერ შეიფერა ამ ურჩმა ფეოდალმა და იგი ძველებურად იქცეოდა ისევ. დავით აღმაშენებელი იძულებული გახდა, ხელახლა დაეპატიმრებინა ბაღვაში, მიეყვანა თავისთან, ორი წელი საპყრობილეში ჰყავდა მას იგი და 1096 წელს გააძევა ექსორია უკომას ბიზანტიაში, სადაც გარდაიცვალა კიდეც და ეს კარდინალური ბრძოლა იყო. ეს არ იყო დაყვავება, არ ისე მოლაპარაკებითის. გააძევა იგი ფაქტობრივად კლდეკარის საერისთავო უკვე ყოველგვარ აქტიურობას მოკლებული იყო. დარჩა ერთადერთი მემკვიდრე მას რატი, რომელიც 1003 წელს გარდაიცვალა და საერისთავოს მთელი ტერიტორია მთლიანად შემოუერთა დავით აღმაშენებელმა საქართველოს სამეფოს და ქვეყნის დომენად აქცია იგი. წინასწარ მოგახსენებთ, რომ ერთი ნაწილი აი ამ კლდეკარის საერისთავოს, კლდეკარის ერისთავთა კუთვნილებისა, მათი მიწებისა, კერძო დასავლეთ საქართველოში კაცხის მამულები, ეს იყო არგვეთა და კაცხი, მათი მამულები, უწყალობა კიდეც გელაც, რომელთანაც სადაც იგი დიდ მშენებლობას იწყებდა უნივერსიტეტისას, გელათის ტაძრისას და ამით უშრომელი, უზრუნველი ტრაპეზი განუჩინა იქაურ ძმებს. ესე იგი ფაქტობრივად მან წერტილი დაუსვა ბაღვაშის და ამ დიდგვაროვანი ფეოდალის ყოველგვარ ფარფას. ამას ადასტურებს ისიც, რომ მან არ შეინდო და შეიწყალა ისეთი მეორე საკმაოდ ძლავრი ფეოდალები, აბულეთის ძეები, რომლებიც ფაქტობრივად კახეთის ფეოდალები იყვნენ. მას ზედაზედი ეკავა და ზაგანდა ბუდისტოს აბულეთის ძეები, ბუდისტოს ზაგანის, მას ზაგანი აქტიური იყო ძალიან და ბუდისტოს ეკავა წილკნის ეპარქია, საეპისკოპოსო, მიტაცებული ჰქონდა მას ეს. და აი სწორედ დაახლოებით 1003 წლისათვის მოხდა ისე, რომ შიომღვიმის ეკლესიის მესვეურებმა დაატყვევს ორივე ძმა და ეს დაატყვევებულები ჩააბარეს დავით აღმაშენებელს. ეს იყო უდიდესი საქმე. დავითმა ყოველგვარი პატივისაგან განტვირთა ისინი და სათანადო დასაჯა. ამასთან პირობა მისცა მემღვიმეებს, რომ აქ აშენდებოდა, შიომღვიმეში აშენდებოდა ეკლესია ღვთისმშობლის სახელზე და ეს პირობა მან შეასრულა. ეს იყო 1003 წელი და როგორც ჩანს მაშინვე დაიწყო მშენებლობა ეკლესიის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს 1024 წლის სიგელი შიომღვიმისადმი მისებული დავით მეოთხე აღმაშენებლისაგან და ეს სიგელი გვაუწყებს სწორედ, რომ ეკლესია არის დამთავრებული და მთელი რიგი შეღავათები აქვს მისებული მას აი ამ სიგელის მზარებულების შესაბამისად. ესე იგი ეს არის 1023-24 წლები, როდესაც ეკლესია დამთავრებული არის და სიგელი არის გაცემული. ამდენად ეს დიდი საქმე, დიდი რეფორმა, პირველი და საკმაოდ მნიშვნელოვანი დიდ ფეოდალებთან ბრძოლისა და მათ მორჩილებაზე მოყვანისა დავით აღმაშენებელმა წარმატებით შეასრულა. არის მეორე და მნიშვნელოვანი საქმე. მოგეხსენებათ, რომ ეკლესია მთელი მე-13 საუკუნის მანძილზე იყო საკმაოდ
და განყენებულ ვითარებაში სახელმწიფოსგან. ეხლა სახელმწიფოს ისედაც უჭირდა. მე მოგახსენებთ იმას, რომ მთელი მე-11 საუკუნის ვაზირზე უდიდესი გავლენა ბიზანტიის იმპერიისა იგრძნობოდა საქართველოზე. თითქმის ყველა მეფე ატარებდა ტიტულს კურაპალატისას, სევასტოსისას, კესაროსისას, მაგისტროსისას. ესე იგი, ამით ბიზანტიის იმპერია, მისი ხელისუფლება ხაზს უსვამდა, რომ საქართველო იყო მისი გავლენის ქვეშ და მართლაც ასე იყო. უფრო მეტის, ქვეყანა საქართველოში გამოიჭრებოდა ფული ბერძნული ზეწერილით და ღვთისმშობლის, უკაცრავად, ლაქერნის ღვთისმშობლის გამოსახულებით. თეოტოკოს ლაქერნიტიკა ბერძნულად ეწერა მას. ესე იგი, ეს გავლენა საოცრად ჩანდა. აი ახას დავით აღმაშენებელმა გამოიჩინა გარკვეული სიმტკიცე, შეიძლება ითქვას დიდი სიმტკიცე, და მან ყველა ტიტული უარყო, რომელიც კი არსებობდა მაშინ. თვითონ ერთ-ერთ ხელნაწერში, ჩვენ გვაქვს კორიდეთის ხელნაწერი, სადაც მოხსენებულია გიორგი მეორე, მამამისი როგორც მეფე, ხოლო ეს არის დაახლოებით 1085 წლისა, დავითი იხსენიება მეფედ და სევასტოსად. ესე იგი, მას გარკვეული ტიტული მაშინაც ჰქონდა. აი, ყველაფერ ამაზე უარი თქვა მან. უარი თქვა იმისთვის, რომ ის გავლენა ბიზანტიისა შეენელებინა და მოესპო. ასევე, ესე იგი, აგრძნარა ბერძნული წარწერით ბიზანტიური გავლენით მონეტების მოჭრა და მოიჭრა ქართული მონეტა. ერთი მათგანი გახლავთ წერწერილით დავით, მეფე დავით, ძე გიორგისი, მახვილი მესიისა. ეს ძალიან დიდი პრეტენზიის მონეტა გახლავთ, იმიტომ რომ მახვილი მესიისა, ეს ნიშნავს ქრისტიანობის დარჩენას მთელ მსოფლიოში. დავით აღმაშენებელი მართლაც ასე იყო, მაგრამ ფაქტია, რომ ეს განხორციელდა. და კიდევ გაუსწრებ წინ მოვლენას, 1018 წლის შემდეგ, როდესაც მან ლორია იღო და ტაშირ ზორაკერტის სამეფო საქართველოს შემოუერთა და მიიღო ტიტული სომეხთა მეფისას, მანამდე იყო მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა, იგი გახდა და სომეხთა მეფედ გახდა, მან მოსწრა ახალი მონეტა, რომელსაც აქვს წარწერა. ეს მონეტა, ეს დღესაც ინახება ბრიტანეთის მუზეუმში, სხვათა შორის რამდენიმე ხნის წინ საქართველოს მუზეუმში იყო ჩამოტანილი ორი თვის მანძილზე მისი გამოფენა, მიმდინარეობდა მისი გამოფენა. ესე იგი, ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ქვეყანა აისილოს რაიმე გავლენა ბიზანტიისა. ახლა საინტერესო გახლავს ის, რომ რაკიეს კი მინდა, რომ უფრო სრული ტიტული დავითისა სხვა იყო: მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა, სომეხთა. 1023 წელს მან შირვანი აიღო და შირვანშაჰი გახდა, ხოლო 24 წელს ანელი თავადების თხოვნით ანისის სამეფო შეუერთა მან და გახდა შაჰანშა. აი, ეს იყო ძველი ტიტული მას. ესე იგი, ამხელა ბიჭი გადადგა და აი აქ სწორედ გაძლიერებული დავით აღმაშენებელი, საკმაოდ მომძლავრებული, და ეს მომძლავრება გამოიხატებოდა იმაშიც, რომ მისი საერთაშორისო თვალსაწიერი იყო ფართო. იგი თვალყურს ამდენებდა მსოფლიო პრობლემებს, მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებს. ძალიან საინტერესო გახდა ის ფაქტი, რომ მისთვის ჯვაროსნული მოძრობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. აი, არა უბრალოდ, არამედ მას როგორიცაც კონტაქტებიც ჰქონდა ჯვაროსნებთან, ამის შესახებ წყაროებიც გვეუბნებიან ჩვენ. და საინტერესო გახლავთ ის ფაქტი, რომ როდესაც ჯვაროსნებმა შეუტიეს ანტიოქიას, შეუტიეს შემდეგ რამდენიმე ქვეყანას, იერუსალიმს, ესე იგი, აი ამასთან დაკავშირებით აიღეს ეს ქალაქები, დავით აღმაშენებელმა ხარკი შეუწყვიტა სელჩუკებს. სელჩუკები ამ დროს უკვე აღარ იყვნენ იმ სიმძლავრის, რაც ადრე, და ამას წაუყრუეს ამბავს, ამას არაფრით ვერ უპასუხეს. ამიტომ დავითმა ფაქტიურად საქართველო გაათავისუფლა ეკონომიკურადაც, ყოველგვარ დამოკიდებულებას, და იგი დამოუკიდებელი გახადა ამით. მაგრამ მე ცეკვა დავიწყე ეკლესიასთან ურთიერთობით. ეს იყო არსებითი საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მონაცემები, რომ ეკლესიაში
თავმოკრილი იყო ადამიანთა ისეთი რიცხვის ადამიანები, რომლებიც და ისეთი შთამომავლობის, წარმომავლობის, ქვედების ადამიანები, რომლებიც ხელს უშლიდნენ ქვეყნის განვითარებას. ძალიან ცუდად, უხეშად მოიხსენიებს ისტორიკოს, ქვამ ავაზაკად ქმნილი იყვნენ, რომ ეკლესიანი ამბობს დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი. აი ამ დროს საჭირო გახდა რეფორმის გატარება. მე მოგაგონებთ, რომ ბაგრატ მეოთხე გიორგი მთაწმინდელი საგანგებოდ ჩამოიყვანა, რომ გამიმართეო ეკლესიაში საქმე. შეუდგა გიორგი მთაწმინდელი ეს უდიდესი მოღვაწე, ქრისტიანული მოღვაწე საქმიანობას, მაგრამ იმდენად გართულებული იყო ეკლესიაში მდგომარეობა, იმდენად მეორე საქმე ჩავარდილი იყო და უკუღმა იყო წასული, რომ ვერ შეესრულებინა და აღმართა მახვილი მხილებისა თვითონ ბაგრატ მეოთხის მიმართ და დაადანაშაულა იგი, რომ მეორე რამ შენი ბრალია, ისეთი ხალხი ყავს დანიშნული თანამდებობებზე, რომლებიც სრულიად შეუფერებლები არიანო. და აი ყოველივე ამას ითვალისწინებს დავით აღმაშენებელი და 1004 წელს მოწვეული იქნა რუისისა და ბურბლისის სანახებში კრება. ხას უსანს ყაროში ესეა სანახებსა რუისისა და ბურბლისისასა. მაგრამ ესე იგი არც რუბლისი და არც ესე იგი ამ სანახებში ყოფილა, არც რუისში ყოფილა. მაგრამ საინტერესოა ის, რომ თვითონ კრება მიიღო გადაწყვეტილება ძეგლის წერაი რუის ბურბლისის კრებისა. ამდენად ესე იგი ჩვენს ასე ვთქვათ, მეცნიერებაში ტერმინი რუის ურბლისის საეკლესიო კრება შემოსულია და მას ზოგჯერ ჩვენ დიდ საეკლესიო კრებასაც უწოდებთ. რა ხდება იქ? კრება მოწვეული იქნა დავით აღმაშენებლის წინადადებით. წინათ იყო ეს, რომ ბიზანტიის იმპერატორები იწვევდნენ კრებებს, საგანგებო საეკლესიო კრებებს იწვევდნენ და ბევრ სასიკეთო საქმეს აკეთებდნენ. არ შეიძლება რაღაც საკითხები შექონდათ, რაღაც პუნქტებს ამატებდნენ სხვადასხვა დებულებს და ასე შემდეგ. და ამდენად დავითის მიერ ეკლესიის კრების მოწვევა გამართებული იყო. მაგრამ საინტერესოა სხვა, აქ ძალიან ისეთი ფართო იყო ეს კრება, ესე იგი როგორც ყველა სამღვდელო პირი ესწრებოდა კათოლიკოსისგან დაწყებული და სოციალური. საინტერესოა, რომ რუის ურბლისის კრებას ესწრება გიორგი მეორე, მამა დავით აღმაშენებლისა და მამიდა მისი, ეს იყო მართა, იგივე მარიამი, რომელიც ბიზანტიის ორი იმპერატორის მეუღლე იყო, დედოფალი იყო ბიზანტიისა და იგი იმზოდა იმისათვის, რომ თავისი შვილისათვის ტახტი მოეპოვებინა, მაგრამ მას შემდეგ, რაც შვილი გარდაიცვალა მისი და ბევრი ბრძოლები მოუხდა და ზოგრამეს ვერც მიაღწია მან, იგი იძულებული გახდა დაეტოვებინა ბიზანტია და გადმოსულიყო საქართველოში. და აი ჩვენ რუის ურბლისის კრებაზე ვხედავთ და-ძმას, გიორგი მეორესა და მართა მარიამს. საინტერესო არის ისიც, რომ ვახუშტი ბაგრატიონი საგანგებოდ აღნიშნავს, რომ კრებას ესწრება თვითონ მეფე საქართველოს, დავით აღმაშენებელი, მაგრამ ესწრება არა როგორც მეფე, არამედ ვითარცა მონა. ესე იგი, იგი არის რიგითი წევრი ეკლესიის კრებისა, მაგრამ თქვენ იცით, რომ აიქ იყო ძირითადად იდეები დავით აღმაშენებლისა და მას ჰყავდა პიროვნება, მისი მარჯვენა ხელი, მისი შემწე ყოველმხრივ და გზის გამკაფველი და ასე ვთქვათ მორჩეველი, ეს იყო გიორგი. ის მწიგნობართ ღოღწესი იყო მაშინ და აი სწორედ გიორგის მიჰყავს მთელი კრება. კრების თვალად არის მიჩნეული იგი. საინტერესოა ისიც, რომ დიდი ხნის განმავლობაში, რამდენიმე პერიოდის განმავლობაში მიმდინარეობდა კრება, ასე იოლად არ დამთავრებულა, იმიტომ რომ როგორც ჩანს, აი ამ ვერღისებით შემოსული ადამიანების ხელყოფა და მათი ასე ვთქვათ გათავისუფლება თანამდებობიდან გაშვება ძნელი იყო, მაგრამ კრებამ საბოლოოდ მიაღწია ამას. და საინტერესოა ის, რომ მიიღო ძეგლის წერა, რომელსაც აქვს კანონის ძალა, ძეგლის წერა რუის ურბლისის კრებისა, სადაც პირველ რიგში აღნიშნული არის, რომ ესე იგი ღირსეული პირები მოვიდნენ თანამდებობებზე და ამასთან ერთად პუნქტებია განსაზღვრული, სადაც ჩამოყალიბებულია, რომ ვთქვათ, ეპისკოპოსად არჩევა შეიძლება მხოლოდ 25 წლის კაცისა, არა უადრეს. შემდეგ ვლათ 30-ისა, წიგნის კითხველად 8 წლისა და სხვა, დადგენილია დეტალურად. აქ მიცემ რამდენიმე ძალიან საინტერესო მუხლი. ერთ-ერთ მუხში მაგალითად აღნიშნულია, რომ აი ჯვრის წერისა და ქორწინების პრობლემები აღნიშნულია. როგორც ჩანს, ადრე ჰქონდა
დანიშნა საწინდოს ძალიან ადრე. ჯერ კიდევ მცირე ასაკში ახალგაზრდებისა რაც მიუღებლად მიიშნია კრებამ და დაინიშნა რომ არა უადრეს 12 წლისა შეიძლება მხოლოდ ქალის ასე ვთქვა გათხოვება. ეს თავისთავად მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ქვეყანას წესრიგი სჭირდებოდა. განისაზღვრა ცალკეული ეკლესიების ვითარება როგორი იყო, აიკრძალა ეკლესიის გარეთ ვაჭრობა ყოველდღე, ამასაც ჰქონია ადგილი, ეკლესიის ნივთების, საკუთრების გამოყენება როგორც ჩანს ამასაც ჰქონია. ერთი სიტყვით, რუისურბლისის კრება, ეს იყო გარდამტეხი საეკლესიო და საერო ცხოვრებაში და მას უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა. ერთი რამაც ხაზი უნდა გაუსვათ, რომ დავით აღმაშენებელმა უფრო წინ გადადგა ნაბიჯი. ეს წინ გადადგმული ნაბიჯი გამოიხატებოდა იმაში, რომ დავით აღმაშენებლის წინადადებით, მისი ასე ვთქვათ ხელდასხმით, გაერთიანდა წიგნობა რთუხუცესისა და ჭყონდიდელის თანამდებობა. შეიქმნა წიგნობა რთუხუცესის ჭყონდიდელის თანამდებობა. ესე იგი, როგორც ჩანს, უკვე მე-12 საუკუნიდან, როდესაც სავაზირო შეიქმნა საერთოდ, აი ეს თანამდებობის პირი უპირველესი ვაზირი გახლავს. ეხლა შეიძლება ვინმე მიკითხოს, რომ რატომ ჭყონდიდელი მაინდამაინც. არ დაგვავიწყდეს, რომ დავით აღმაშენებლის სატახტო ქალაქი არის ქუთაისი. თბილისი ამ დროისათვის არის არაბული სამყაროს გავლენის ქვეშ და უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია დასავლეთ საქართველოს, აღმოსავლეთ საქართველოს იმით, რომ თითოეულ ქალაქში, ესე იგი ბევრგან არის საქალაქო თვითმართველობები. განსვენებულ პროფესორ შოთამეცხია საგანგებოთა აქვს გამოკვლეული საქალაქო ცხოვრება თბილისისა და იგი მიიჩნევს, რომ ამ დროიდან თბილისში არსებობდა საქალაქო კომუნა, სადაც ესე იგი ცხოვრება აი ამ კომუნის წესით მიმდინარეობდა და დავითის მიერ გადადგმული ნაბიჯები სწორედ ქალაქების შემოერთებასაც. ქალაქები ერთხელ დავითის მოკავშირეები იყო, მაგრამ ეხლა მას უნდა შემოიერთოს და გაერთიანოს ქვეყანა, მათ შორის პირველ რიგში თბილისია. და ყველა ეპარქია იმ დროისათვის არის, რომელსაც მეფეს ემორჩილება, არის დასავლეთ საქართველოში, ქუთაისის ასე ვთქვათ სამეფო, სადაც მეფე გზის ქუთაისში იქა. და ჭყონდიდის, ეს არის ეპარქია, რომელიც შეიქმნა 10 საუკუნეში და იმ დროისათვის უდიდესი და ძალიან ავტორიტეტული იყო. და სწორედ ამიტომ მეფემ გადაწყვიტა, რომ წიგნობა რთუხუცესი ამასთან უნდა ყოფილიყო ჭყონდიდელის. ეს იყო ძალიან დიდი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ფაქტობრივად მეფეს უკვე ხელი ჰქონდა გახსნილი ეკლესიასთან ურთიერთობაში, რადგან მას ჰყავდა პიროვნება უპირველესი ვაზირი, პირობა რთუხუცესის ჭყონდიდელი. და ერთი რამაც არის, ეს არის ვაზირი, რომელიც ფაქტობრივად ბერობიდან მოსული კაცია, წიგნობა რთუხუცესის და შესაბამისად ჭყონდიდელის. ბერობა რას ნიშნავს? რომ მას ოჯახი არ ჰყავს, არ ჰყავს ცოლ-შვილი და თავისი თანამდებობის სამემკვიდრეო გადაქცევის უფლებას არ ჰქონდა მას, მაგრამ საჭიროებას არ ჰქონდა. თითქმის ყველა ეპისკოპოსი ცდილობდა, რომ თავისი თანამდებობა სამემკვიდრეო გადაექცია. აი ეს პრაქტიკულად შეუძლებელი იყო, რომ ჭყონდიდელ წიგნობა რთუხუცესს ნომებოდა ეს. აი ასეთი პიროვნება იყო და ის იყო მეფის უერთგულესი და ცენტრალური ხელისუფლების გაძლიერებას ემსახურებოდა უპირველესად. შედეგი დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი ამბობს, რომ ამის შემდეგ, ესე იგი ამიერიდან წესსა და რიგსა ლოცვისასა ეკლესიანი და მონასტერნი დარბაზის კარით მიიღებდიან, ვითარცა კანონსა უცნობებსაო. აი ეს იყო შედეგი ამ დიდი ნაბიჯისა. აი ეს ყველაფერი გააკეთა დავით აღმაშენებელმა და უკვე ამ პერიოდისათვის საქართველო პრაქტიკულად არამხოლოდ დამოუკიდებელი, არამედ დამოუკიდებელი და ძლიერი ქვეყანაა. ეს არის მე-12 საუკუნის დასაწყისი.